კიდევ ერთხელ მოგესალმებით თქვენ უყურებთ ახალ 3 საათზე სოსო კაციდაძესთან ერთად. Телекомпания მეცხრე არხის ჟურნალისტ ნოდარ ჩაჩუაძე განხორციელებული მუქარისა და ზეწოლის ფაქტის გამოძიების მოთხოვნით სამართალ დამცველ ორგანოებს მიმართავს. ამის შესახებ ტელეკომპანიის გენერალურმა დირექტორმა კახაბექაურმა განაცხადა. მისი მეთქმით მეცხრე არხმა უკვე მიმართა იმ საერთაშორისო და არასამთავრობო ორგანიზაციებს, რომლებიც ჟურნალისტების უფლებების დაცვაზე მუშაობენ. ტელევიზია აპირებს კანონის ფარგლებში რეაგირებას. პირველი ის, რომ ჩვენ შევიტანთ პროკურატურაში სარჩელს სისხლის სამართლის საქმის აღძრაზე ამ საკითხთან დაკავშირებით. მეორე, ჩვენ გავასაჯაროვეთ ეს ფაქტი, ანუ ის, რომ დავიცვა ჩვენი თავი და ჩვენი თანამშრომლები პირველ რიგში, გავხადეთ ეს ფაქტი მყისიერად საჯარო. ჩვენ მთელ ამ პროცესს მივადევნებთ თვალყურს ამ საქმის გამოძიებას, გამჭვირვალეთ. ჩვენ აუცილებლად მივმართავთ ყველა ორგანიზაციას, რომელიც დაკავებულია მედია საკითხებით და რომელიც მუშაობს მედიის ჟურნალისტების ზეწოლაზე, მედიის შეზღუდვაზე და ასე შემდეგ, ხელშეშლაზე და ასე შემდეგ, რომ დაინტერესდნენ ამ საკითხით, ჩაერთონ ამ პროცესში, რომ ეს ფაქტი, ამ ფაქტის გამოძიება მივიყვანოთ ბოლომდე. დაუდგენელ ადამიანთა სამკაციანი ჯგუფი ახალი ამბების რეპორტიორ ნოდარ ჩაჩუას ეგრეთ წოდებულ დავერბოვკებას ცდილობდა. პირველად ჩაჩუას ვერაზე დახვდნენ, მანქანაში ჩასვეს და სიტყვიერი შეურაცხყოფა მიაღენეს. ამის შემდეგ ჟურნალისტ თანხის სანაცვლოდ მეცხრე არხის თანამშრომლებზე პირადი ინფორმაციის შეგროვება და მათთვის მიწოდება დაავალეს. ასევე მოსთხოვეს ინფორმაცია სხვადასხვა პოლიტიკური პარტიებიდან. დაუდგენელ ადამიანთა ჯგუფი დაინტერესდა, ფლობდა თუ არა რეპორტიორი ცნობებს ქართული ოცნების ლიდერთა გადაადგილების შესახებ. მეორე ჟურნალისტ შინაგან საქმე და სამინისტროსთან შეხვდნენ და პირველი დავალება მისცეს, რომელიც მეცხრე არხის ერთ-ერთ თანამშრომელ მამაკაცთან სქესობრივი ურთიერთობის დამყარებას გულისხმობდა. უცნობი პირები სამოქალაქო ფორმაში იყვნენ ჩაცმული და ჰქონდათ იარაღი დაფიქსირებულია ტელეფონის ნომერი, რომლითაც ისინი ნოდარ ჩაჩუას უკავშირდებოდნენ. 551-1069-65. ასევე ცნობილია ჯგუფის მანქანის სერია და ნომერი ABL-421. წინასწარი ინფორმაციით, ეს მანქანა პოლიციის ქალაქის სამართველოს ეკუთვნის და ის ოპერატიული დავალებებისთვის გამოიყენება. მეცხრე არხი მიმართავს შინაგან საქმე და სამინისტროს დაინტერესდეს ამ ფაქტით და მოახდინოს შესაბამისი რეაგირება. машин როცა ერთ-ერთი გამომძიებელი პირველი კითხვა რაც მკითხეს, ვიკეთებდი თუ არა წამალს, ვიყავი თუ არა წამლის მომხმარებელი. მე რე თვითონ ანუ მეორე მეუბნება უკვე რომ რეპლიკები მოდის, რომ ეხა წამლის კეთებაში გაგბერავთ, წამალს გაგიკეთებთ. ასე რომ მიდის მუქარები, იყო კითხვები, მიწევდა თუ არა პარტიულ ოფისებში სიარული და შემეძლო თუ არა რაიმე სახის ინფორმაციის გამოტანა პარტიული ოფისებიდან. ასევე მქონდა თუ არა რაიმე ინფორმაცია ტელევიზიაში არსებულ სიტუაციასთან დაკავშირებით და ინფორმაციაში იგულისხმებოდა, როგორც მე თვითონ განმიმართეს, ვთქვათ თათბირებზე რაიმე სახის დაგეგმა ან რომელიმე პოლიტიკური ლიდერის ვთქვათ წინასწარ თუ მქონდა ინფორმაცია პოლიტიკურ ლიდერთან დაკავშირებით მინოსვლაზე თუ სად მიდიოდა, რა ქონდა დაგეგმილი. იყო რამდენიმე ლიდერზე ლაპარაკი, მათ შორის იყო საუბარი ბიძინა ივანიშვილზეც, რომ მე შესაძლო მომწოდნოდა როგორც ჟურნალისტ წინასწარ ბიძინა ივანიშვილის შესაძლო მიმოსვლის შესახებ ინფორმაცია. დავალება იყო ასეთი. მე უნდა დამემყარებინა კავშირის ქესობრივი მამაკაცთან და მითხრეს, რომ ამის გაკეთება პრობლემას არ უნდა წარმოადგენდეს. მე ეს ყველაფერი უნდა დამეფიქსირებინა კიდეც ან თვითონ შემომთავაზებდნენ ადგილს, სადაც იქნებოდა სავარაუდოდ ის ვიდეო საშუალებები, ანუ დამონტაჟებული ვიდეო კამერები, რომლითაც აისახებოდა მერე უკვე ეს და გამოიყენებდნენ კომპრომატად. ჩემი საშუალებით ისინი ცდილობდნენ, რომ კიდევ ერთი ადამიანი ასე ვთქვათ ჭვალებში მოექციათ მისკენ, ეს ერთი მიზეზი არ ვიცი, ალბათ ეს იქნებოდა კიდევ ერთი ინფორმაციის წყარო მათთვის ტელევიზიიდან, ეს იქნებოდა ასევე უკვე ორი მათი თანამშრომელი იქნებოდა ერთმანეთის გადამოწმების წყაროც სავარაუდოდ. საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს საგარეო საქმე და სამინისტროს მიმართავს არ დაუშვას დიპლომატიური სამსახურის პოლიტიზება. ამის შესახებ ორგანიზაციის განცხადებაში ანათქვამი. საერთაშორისო გამჭვირვალობის ინფორმაციით, ამერიკის შეერთებულ შტატებში საქართველოს საელჩო საქართველოს დაინტერესებულ პირებს, მათ შორის გავლენიან ამერიკელ ექსპერტებსა და მკვლევარებს, პოლიტიკური შინაარსის იმეილებს უგზავნის, რითაც ბიძინა ივანიშვილისა და პოლიტიკური კოალიცია ქართული ოცნების დისკრედიტაციას ცდილობს. საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს მიიჩნევს, რომ მსგავსი ქმედებები წარმოადგენს მართველი პოლიტიკური პარტიის სასარგებლოდ სახელმწიფო რესურსების გამოყენებას. თემას ჩემი კოლეგა მალხაზ შკადუა განაგრძობს პირდაპირ ეთერში. მალხაზ გისმენთ. ქართული დიპლომატია მართველი გუნდის სამსახურში სწორედ ასეთი სათაურით გამოაქვეყნა საერთაშორისო
გამჭვირვალობა საქართველოს საკუთარ ვებგვერდზე მორიგი სტატია, სადაც ნათქვამია, რომ ამერიკის შეერთებულ შტატებში საქართველოს საელჩოს მდივნები ჩართულები არიან, როგორც ბიძინა ივანიშვილის კონკრეტულად, ასევე კოალიცია ქართული ოცნების დისკრედიტაციაში. მითითებული არის კონკრეტული მეილები, რომელსაც უგზავნიდნენ საელჩოს თანამშრომლები ამერიკაში მოღვაწე ექსპერტებს, მკვლევარებს, რომლებიც დაინტერესებულები არიან ევრაზიის, მათ შორის საქართველოს საკითხითაც. ერთ-ერთ წერილში ნათქვამი არის, მოყვანილია ფაქტი, რომ ასავალ დასავალი გამოცემა, ეს გამოცემა თურმე არის ბიძინა ივანიშვილის ყველაზე ბიძინა ივანიშვილისთვის ყველაზე მისაღები გამოცემაც. პარალელურად კი ქალბატონი ხათუნა ოკროშიძე, რომელიც გახლავს საქართველოს საელჩოს მეორე მდივანი შეერთებულ შტატებში, წერს, რომ დონბასი ამერიკის შეერთებული შტატების უკვე ყოფილი ელჩი საქართველოში ამ გამოცემაში იყო მოხსენიებული უარყოფითად. ამასთანავე ნათქვამი არის, რომ ასავალ დასავალი არის ნეგატიური გამოცემა, სადაც ქსენოფობიური განცხადებები ხშირად იბეჭდება. მეორე წერილში კი მოყვანილი არის ასევე სხვადასხვა ბესტური გამოცემების ლინკები, სადაც ნათქვამი არის, რომ ბიძინა ივანიშვილთან დაკავშირებული პოლიტიკური პარტიები ხშირად გამოთქვამენ ხოლმე კრიტიკას ამერიკული პოლიტიკისა და ამერიკის ადმინისტრაციის მიმართ. ის ფაქტი, რომ საქართველოს საელჩოს თანამშრომლები ჩართულები არიან ქართული ოცნებისა და ბიძინა ივანიშვილის დისკრედიტაციის კამპანიაში, მიუღებელი არის საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოსთვის. ჩვენ ვესაუბრეთ ამ ორგანიზაციის წარმომადგენელს, ეკა გიგაური, აცხადებს, რომ მათ უკვე მიმართეს უწყებათა შორის კომისიას და საგარეო საქმეთა სამინისტროს, რომ დაუყოვნებლივ გამოიძიონ ეს ფაქტი, დაუკავშირდნენ იმ თანამშრომლებს, რომლებიც უშუალოდ უგზავნიდნენ ამ მეილებს ამერიკელ ექსპერტებს, და უკვე შემდგომ გამოაქვეყნონ საკუთარი განცხადება, იქნება თუ დასკვნა და გახადოვნეს საჯარო. ეს ნამდვილად ცალსახად არის ადმინისტრაციული რესურსის ბოროტად გამოყენება, რადგანაც ცალსახად დიპლომატის სამსახურის შესახებ კანონი ამბობს, რომ მას შემდეგ, რაც ადამიანი იწყებს სამსახურს დიპლომატიურ სამსახურში, მას აკრძალული აქვს ერთი რომელიმე პოლიტიკური პარტიის სასარგებლოდ პროპაგანდის და აგიტაციის გაწევა. ის, რომ ქართველი დიპლომატები არღვევენ საქართველოს კანონმდებლობას დიპლომატიური სამსახურის შესახებ, დაადასტურა ქართული ოცნების ერთ-ერთმა ლიდერმა, თინა ხიდაშოვმა. მას პრინციპში არ გაჰყვირებია მსგავსი მეილების თქვათ გამოაშკარავება, იმდენად რამდენადაც ევროსაბჭოში თუ ევროკავშირში ყოფნის დროს მას არაერთი პიროვნება დაკავშირებია, რომლებიც მუშაობენ საქართველოს თემატიკით, და მათ უთქვამთ მისთვის, რომ სწორედ ასეთ მეილებს ჩვენს ვიღებთ, როგორც ბელგიაში საქართველოს საელჩოს წარმომადგენლების მხრიდან, ასევე სტრასბურგში მსგავსი ტიპის დაწესებულებები, და ჩვენ შეგვიძლია მოისმინოთ, თუ რას ფიქრობს ამ მეილებზე და ზოგადად ამ კამპანიაზე თინა ხიდაშელი. ჩვენ უკვე ძალიან დიდი ხანია ამაზე ვლაპარაკობთ, იმიტომ რომ თვეების განმავლობაში, როდესაც დავდივართ უცხოეთში, ჩვენ გვხვდება იქ არა მხოლოდ ნაციონალური მოძრაობის, უბრალოდ ბიუჯეტით დაქირავებული ნაციონალური მოძრაობის ლობისტები, არამედ საქართველოს საელჩოების წარმომადგენლები, რომლებიც ხელს გვიშლიან საქმიანობაში, ხელს გვიშლიან შეხვედრებში. სწორედ ასეთი ერთ-ერთი იმეილი გადმოგცა თინა ხიდაშოვმა, რომელიც დათარიღებული არის 29 ივნისით. გამგზავნი არის ვინმე ანი, რომელიც მუშაობს საქართველოს ბელგიაში საქართველოს წარმომადგენლობაში. ის უგზავნის ერთ-ერთი საერთაშორისო ორგანიზაციის მკვლევარს თავის მოხსენებას. მე შეგნებულად არ ვიტყვი არც ამ ორგანიზაციის სახელსა და არც იმ პიროვნებას, ვინც არის ადრესატი. აქ ნათქვამი არის, ბრალდება ერთ-ერთი არის ბიძინა ივანიშვილის მიმართ, რომ მისი კომპანია, რომლებიც ოფშორულ ზონაში არიან დარეგისტრირებული, დაახლოებით საუბარი 30 კომპანიაზე, ისინი მუდმივად დებენ ქართულ პოლიტიკაში ფულს გაურკვეველი მიზნით. ასევე საუბარია 5 ივნისის აქციაზე, როდესაც ქართულმა უწრებამ გამართა საკუთარი კოალიციის მხარდამჭერების შეკრება ქუთაისში. ამ ქალბატონის მტკიცებით ქართული ოცნების მხარდამჭერები პირდებოდნენ ამ აქციაზე ადამიანებს 1000 ლარს ქეშით მიცემაზე, და ასევე სხვადასხვა მატერიალური დაინტერესებით ცდილობდნენ ეს ადამიანები მოიყვანათ მსგავს შეკრებებზე. როგორც გითხარით, უწყებათა შორის კომისიას და საგარეო საქმეთა სამინისტროს უკვე გადაეგზავნა მიმართვა საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს მხრიდან. ჩვენ ცდილობდი დავკავშირებოდი საგარეო საქმეთა სამინისტროს მთელი დღის განმავლობაში, თუმცა ჩვენ ზარებს არავინ არ პასუხობს. შესაძლებელია ამ განცხადებაზე კონკრეტული განმარტება გაკეთდეს ორშაბათის ტრადიციულ ბრიფინგზე, რომელსაც მართავს საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილე ნინო კალანდაძე, თუმცა ამ დიპლომატიურ სკანდალზე ჯერჯერობით ოფიციოზე არაფერს არ ამბობს.
დიდი მადლობა საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს განცხადების დეტალებით მალხას ჩკადუა საუბრობდა პირდაპირ ეთერში. განაგრძობთ გამოშვება სვანეთში, ხაიშის ცენტრში კოალიცია ქართული ოცნების ლიდერი ბიზნა ივანიშვილი ადგილობრივებს შეხვდა და მათი პრობლემები მოისმინა. ადგილობრივებმა ხუდონ ხესის მშენებლობაზე ისაუბრეს, მათი თქმით ჰესების მშენებლობამ შესაძლოა ეკოსისტემის განადგურება და რამდენიმე სოფლის დატბორვა გამოიწვიოს. ივანიშვილი დაპირდა მოსახლეობას, რომ ხუდონ ხესის პროექტს შეისწავლის და სპეციალისტების დასკვნის შემდეგ გააკეთებს განცხადებას. ქართული ოცნების ლიდერმა ხელისუფლებაში მოსვლის შემთხვევაში ქვეყნის პოლიტიკურ კურსეც გაამახვილა ყურადღება. მის თქმით, ევროატლანტიკურ სივრცეს არ აქვს ალტერნატივა, თუმცა მნიშვნელოვანია მეზობელ სახელმწიფოებთან ურთიერთობების დარეგულირებაც. Полиция იმის ნაცვლად რომ ხალხს იცავდეს, ხალხის დასადგმელად იყენებს. ყველაფერს იცემთ თავის სახელს, აი ამას კიდევ ჩვენ. სულ ცოტა გამოიწვინეთ ალბათ. ეხლა რომ პირდაპირ დახმარება რა მეკითხათ, ტელევიზიებია და ისედაც არ შეიძლება, პრინციპში მე კანონის დასაც ძალიან მიყვარს, რაღაც ორი თვე გადარჩა. აუცილებლად არც ახურავის პრობლემა გექნებათ, არც ხეთკის პრობლემა გექნებათ. ეს ქალბატონს რო ახსენებ და აქ ვიყავი მომის პერიოდში და ასახლე ადამიანებია და რუსის ჯარს ამ ქალბატონის განსხვავებით მე თვითონ შევხვდი და წინ დაუდეგი თაცემოზე. აქ იყო მომცე რუსის ჯარი და რა მაინტერესებს ერთხელ და სამუდამოდ თვალების შემდეგ ესე მითხარ საქართველოს საერთოდ კიდე რო წაიყვანდეს ეს მომენტზე ადამიანობა. რა და რა მაგარი კაცი ხარ. რა მაგარი შეგიძლიათ მისვარ. ადამიანობა თვალებში შეხედავთ და გულში შეხედავთ და რა თქმა უნდა ჩვენი ქვეყანა უნდა წაიყვანოთ სადაც პროგრესია. ეს არის მარტივი პასუხი. სადაც არის უკეთესი, სადაც საუკეთესოა, ყველა ნორმალური ადამიანი ირჩევს ამას. და დღევანდელი ხელისუფლება რომ იკვეხნის რომ ევროპა მათ არ ამოურჩევიათ. ზვიადის ევროპის კენდი ყო თუ გასვით. შევარდნაძეც კი ევროპას იძახდა. ყველა ქართველი ევროპას იტყვის. ამდენადაც უკეთესი ჯერ კაცობრიობას არაფერი არ მოფიქრებია. უკეთესობის კენ ისრაფის ყველა გონიერი ადამიანი. ეს არის ჩვენი ძალიან მარტივი პასუხი მაქვს, მაგრამ ევროპა და ევროატლანტიკურ სივრცეზე უკეთესი დღეს კაცობრიობას არაფერი არ შეუქმნია. რა თქმა უნდა, ჩვენი გზა იქით უნდა იყოს და ამას არ აქვს ალტერნატივა. მაგრამ ამავდროულად, როდესაც რუსეთს არა საუბარი, ჩვენ არავინ არ შეგვიცვლის და არ გადაიტანს და არ გადაიყვანს რუსეთს ამ საზღვრიდან. ჩვენ უნდა მოახერხოთ და ყველა მეზობელთან დავალაგოთ ურთიერთობები. სოფელ ხაიში ბიზნა ივანიშვილის მისვლამდე უცნობი პირები ათეულობით სამარშრუტო ტაქსით მოსახლეობის გადაყვანას ახორციელებდნენ. მათი განცხადებით რელიგიური დღესასწაული კვირიკობა ახლოვდება და მოსახლეობა საალოცავში გადაყავთ. თავად ადგილობრივები ამბობენ, რომ მსგავსი შემთხვევა აქამდე არ ყოფილა და ამ ფაქტს ივანიშვილის ვიზიტს უკავშირებენ. რა იყო ახლა რა უცხო არამე როცოასთან დაკავშირებით ამ ხელა ის საკირო არის ვერ გავიდე რა ანუ ასე დააყავთ ყოველ წელს ასე დიდ სამყანები არიან კაც როდის უნახე ვინმეს რამე ასე ორგანიზებულად მარშრუტები რო ჩამოეყენებინათ და მოსახლეობა წაიყვანათ მასიურად სალუსავში ასეთ შემთხვევა მე არ გამეგია არ შარშან და არ წინა პერიოდში შეიძლება იყო მაგრამ ყოველ შემთხვევაში მე გავიგებდი რომ ყოფილიყო ბიზნა ივანიშვილის ჩამოსვლასთან დაკავშირებით ხელისუფლება მთელ სვანეთში დაიწყო მობილიზება და ხალხის წაყვანა თავის ღონისძიებებზე და სარეადმინისტრაციული რესურსის გამოყენების ნათელი მაგალითი სამწუხაროა რომ მარტო ნაციონალები არ აკეთებენ ამას როგორც ჩანს ჩარტეს თავიანთი სატელიტი პარტიებიც ახლა ერთ-ერთი სოფლიდან დამისწეს რა რო თქვა იქ სადაც ჩვენ ვაპირებდით შეხვედრის გამართვას ქრისტიან დემოკრატებმა დაიწყეს თავიანთი დროშების ჩარჯობა ვითომ რაღაც ღონისძიებისთვის მარკეტინგული კომპანია Pension Berlandis მიერ ჩატარებული სოციოლოგიური კვლევის თანახმად ამორჩეულთა 42% კოალიცია ქართულ ოცნებას უჭერს მხარს. 42 ერთიანი ეროვნული მოძრაობა 8% სხვა პარტიებს შეკითხვას გამოკითხულთა 6%-მა არ უპასუხა. გადაწყვეტილება ჯერ 3%-ს არ აქვს მიღებული ამავე კვლევის მიხედვით. ქართული ოცნება თბილისში 48%-ით ლიდერობს ნაციონალური მოძრაობის 34%-ის წინააღმდეგ. დასავლეთ საქართველოში გამოკითხულთა 45% ერთიანი ეროვნული მოძრაობას უჭერს მხარს. 35% ქართულ ოცნებას კომპანია Pension Berlandis ინფორმაციით კვლევა 3-დან 15 ივლისამდე ჩატარდა. 1980 ადამიანი ეგრეთ წოდებული ფარული კენჭისყრის მეთოდით გამოიკითხა, რაც მოპასუხე და პასუხების მაქსიმალურ ანონიმურობას უზრუნველყოფს. კვლევის დამკვეთია ფონდი აღმოსავლეთ ევროპის მედია და საზოგადოება, რომელსაც ბიზნა გიორგობიანი ხელმძღვანელობს. მარკეტინგული კომპანია Pension Berlandis მსოფლიოს 113 ქვეყანაში უკვე 30 წელია მუშაობს. მის დამკვეთებს შორის არიან ბილ კლინტონი, ტონი ბლერი, სილვიო ბერლუსკონი, მიხეილ ბლუმბერგი და ჰილარი კლინტონი.
თბილისის საქალაქო სასამართლოს გადაწყვეტილება კახი კალაძის საბანკო ანგარიშების დაღადაღებასთან დაკავშირებით კი დღეს საპელაციო სასამართლოში გასაჩივრდება. კალაძის ადვოკატი შალვა თადუმაძის განცხადებით ის გაეცნო საქალაქო სასამართლოს განჩინებას, რომელიც მისი შეფასებით უკანონო და დაუსაბუთებელია. ადვოკატის თქმით, ამ გადაწყვეტილების წინააღმდეგ კახი კალაძე ყველა სამართლებრივი გზით იბრძოლებს. ქართული ოცნების ერთ-ერთი ლიდერი კახი კალაძე საქართველოში მისი ანგარიშების დაღადაღებას ხელისუფლების მიერ მის პოლიტიკურ დევნად აფასებს. ისევე თქმით, სასამართლომ გადაწყვეტილება მიიღო ისე, რომ პროცეს არც თავად და არც მისი ადვოკატი არ დასწრებია. ვერც ერთ მოთხოვნას განჩინება ვერ აკმაყოფილებს, რადგან ბუნდოვანია. მოსამართლე აღნიშნავს, რომ თურმე გამოიკვლია, რომ გამოძიება მიმდინარეობს, სად მიმდინარეობს, როდის დაიწყო, რა დისკრეციის ფარგლებში აღიძრა სისხლის ამათის საქმე. უკანონო შემოსავლის ლეგალიზაციის ფაქტზე ეს არ არის დაფიქსირებული განჩინებაში. კოალიცია ქართული ოცნების ლანჩხუთის საარჩევნო შტაბის სამ წევრს ბანკში გახსნილი პირადი ანგარიშები დაუღადაღეს. გარდა ამისა, დაღადაღებულია პროგრამა კარდაკარის მონაწილეების პირადი ანგარიშები. ქართული ოცნების ოფისის ხელმძღვანელობა ცდილობს გაარკვიოს, რა გახდა ანგარიშების დაღადაღებისა და დაჯარიმების მიზეზი. კოალიციის წევრებმა ოფიციალური წერილით მიმართეს საქართველოს ბანკის ლანჩხუთის ფილიალს. აღსანიშნავია, რომ დაღადაღება დაჯარიმების შესახებ არც ერთ მათგანს ოფიციალური შეტყობინება არ მიუღია. მომხდართან დაკავშირებით ლანჩხუთში ქართული ოცნება ხვალ აქციის გამართვას გეგმავს. საქართველოს ბანკში დაღადაღებულია 11 ადამიანის პირადი ანგარიშები, მათ შორის არის 3 შტაბის წევრი, 8 არის კარდაკარზე დასაქმებული ადამიანების. დაღადაღებულია ჩემი პირადი ანგარიში და პლუს დაჯარიმებულია 999,999 ლარი. ძალიან მაინტერესებს თქო, საქართველოს ბანკის მართოს ვისთვის დამაჯარიმეს და რა მიზეზი ამ დაჯარიმების და თუ დამაჯარიმეს, რატო არ შემატყობინეს თავის დროზე, რომ იყავით დაჯარიმებული. მენეჯერთან მოვნები ამიხსენი. რატო მაქვს მილიონი თქვენი ვალი? მე არ ვიცი გასულში. ბორჯომში კოალიცია ქართული ოცნების წევრს ლაშა კვიციანს ერთვეზე მეტია საქართველოს ბანკში ანგარიში დაუღადაღეს. ლაშა კვიციანი აფხაზეთიდან დევნილი, ამჟამად იგივე დევნილის დახმარებით სარგებლობს. ქართული ოცნების დეპუტატობის კანდიდატის კედევან ფოფხაძის განმარტებით შტაბის წევრების ანგარიშების დაღადაღება ალტერნატიულ კარდაკარს უკავშირდება. საქართველოს ბანკის ბორჯომის ფილიალის მენეჯერი ნინო ნაზღაიძე კი ამ საკითხთან დაკავშირებით კომენტარს არაკეთებს. ლიბერტი ბანკში მეძლევა როგორც აფხაზეთიდან დევნილს, დევნილის შემწეობის თანხაა და ესეც დაღადაღებულია. რომ მივედი და ვეკითხები თუ რატომ აქ დაღადაღებული, პასუხს ვერ მსებს ვერც ერთი ბანკის სასაკუთრო თანამშრომელი. ჩვენ გამოხორცელით კარდაკარი ქართულმა ოცნებამ. ეს პროექტი განახორციელა და საკმაოდ მასშტაბური იყო და შესაბამისი ანაზღაურება უნდა მოხდეს ჩვენი აქტივისტების კარდაკარის პროექტის მიხედვით. არსებობს ოფიციალური ხელშეკრულებები კარდაკარის მონაწილეთა და ქართულ ოცნების სუბიექტებს შორის. შესაბამისად გამოხდეს მათი დაფინანსება და ხელისუფლებამ რატომაც ჩათვალა, რომ ეს მისთვის არის პრობლემა და შეეცადა დაებლოკა ანგარიშები. ადვოკატ გელა ნიკოლაიშვილის ვარაუდით, დემოკრატიული მოძრაობის მთავარი საბჭოს წევრი ზაზა სოფრომაძის დაკითხვა შესაძლოა წლების წინ მისი სახელმწიფო სადაზღვევო ფონდის დირექტორად ყოფნის პერიოდს უკავშირდებოდეს. მისივე ინფორმაციით, სამართალ დამცველებმა რამდენიმე დღის წინ სადაზღვევო ფონდის ყოფილი თანამშრომლები დაკითხეს და მათ სოფრომაძის წინააღმდეგ ჩვენების მიცემა აიძულეს. შეეხსენებს, ზაზა სოფრომაძე გუშინ 4 საათზე სამართალ დამცველებმა საკუთარი სახლიდან წაიყვანეს. შინაგან საქმე და სამინისტროს განმარტებით იგი პროკურატურაში მოწმის სტატუსით იკითხება. არის მით უფრო არჩევნებამდე ორი თვით ადრე პირდაპირი ზეწოლის განხორციელება პოლიტიკურ პარტიაზე. ჩვენ ვიცით ძალიან კარგად, რომ ხელისუფლებას ჩვენი პარტიის და ჩვენი ძალის ეშინია. 170 მუხლი საპროცესო კოდექსის პირდაპირ ამბობს, რომ ადამიანი ბრალდებულად ითვლება მას შემდეგ იმ წუთიდან რა წუთიდანაც მათ აღუკვეთავენ გადაადგილების თავისუფლებას. მოგახსენებათ, გადაადგილების თავისუფლება ღამის 4 საათიდან აღკვეთილი ქონდა ბატონ ზაზა სოფრომაძეს და დილის 11-ის ნახევარზე აღმოჩნდა, რომ ის არ თურმე მოწმის სტატუსით არის და მოწმის სტატუსით იკითხება. ახალი სამზე ბრუნდება პირდაპირ ეთერში გუშინ. დაახლოებით 19 საათზე ახალციხეში რაბათის ციხის რესტავრაციისას უბედური შემთხვევის შედეგად ერთი მუშა ციხის კედლიდან ჩამოვარდა და გარდაიცვალა. სასწრაფო დახმარების სამსახურში შემთხვევის შესახებ შეტყობინება 19 საათსა და 28 წუთზე შევიდა. ახალციხის ცენტრის რესტავრაცია სახელმწიფო ბიუჯეტის სახსრებით მიმდინარეობს და ახალციხის ერთ-ერთ ძველუბანს ადრინდელი იერსახე უბრუნდება.
18-ца და 28 წუთზე შემოვიდა პოლიციიდან შეტყობინება, რომ არაბათის ტერიტორიაზე და ახლობი ციხის მიმდებარე ტერიტორიაზე და გადმოვარდა ხარაჩოვიდან ვიღაც უცნობი პირი, რომელიც მე არ ვიცოდი მოარდეს სახელი და ინტუიციურად გასულიყო სასრაფო ბრიგადა. სასრაფო ბრიგადა რომ მივიდა, იქ აღმოჩნდა გვამი. ვიჭი ძალიან კარგი, უმაღლესი, იმისთანა კარგი, ამ სოფელში მაგის ნაცხვას ვერავის ვერ ვერავის ვერ ნახავთ, ისეთი კარგი ადამიანი. Ну, უჭირდათ ძალიან ახლა, უჭირდ გაჭრებული კი არიან, მაგრამ საქართველოს ინფრასტრუქტურისა და რეგიონული განვითარების სამინისტროს წარმომადგენლები კი ქუთაისის პარლამენტის წინ საპროტესტო აქციაზე შეკრებილ მუშებს სახელფასო დავალიანების ანაზღაურებას ხვალს შუადღემდე დაბირდნენ. ამ ზუსტებში პარლამენტის შენობის საპროტესტო აქცია აღარ მიმდინარეობს, თუმცა როგორც ერთ-ერთმა მუშამ განაცხადა, ისინი დღეს სამშენებლო სამუშაოების გაგრძელებას არაპირებენ. საპროტესტო აქციას ინციდენტიც მოხდა, როგორც მუშები ყვებიან მათ მშენებლობის დამკვირვებელმა სიტყვიერი შეურაცხყოფა მიაყენა, რაც შეხლა-შემოხლაში გადაიზარდა. შეგახსენებთ, ქუთაისის პარლამენტის წინ მუშები კუთვნილი სახელფასო დავალიანების ანაზღაურებას ითხოვენ. მათი თქმით, მაისის შემდეგ მათ ხელფასები არაუღიათ. პარლამენტის სამშენებლო სამუშაოებს კი კომპანია მაგისტილი აწარმოებს. დღეს იქნება, ხვალ იქნება, დღეს იქნება, ხვალ იქნება და რასაც ახლა ხალხს ხედავ, ამის ნახევარი ხალხი სამსახურში არ დადის. რის გამო იცი? გზის ფული არ აქვს ელემენტარულად. გზის ფული დადიან ზესტაფონიდან, დადიან იმიდან ხონიდან. პატარა ახლო მდებარე რაიონებიდან სოფლებიდან ხალხი და გზის ფული არ აქვს, რომ სამუშაოზე მოვიდო ხალხი. მერე ბოლოს ადგებიან, რომ გადახედავენ ტაბეზე და მოედებენ მიზეზად იმას, რომ შენ სამუშაოზე არ დამდგა, შეიძლება ბესპერონა მიდი, ეს ხალხი გაათავისუფლონ და გაუშვა სახლებში. რითი ვარჩინოთ ცორშული, როცა ხელფასს ვერ ვიღებთ და მაღაზიიდან ნიშნეს ვერ ვიღებთ. ამდაში არ ამიღია მე ვერ ადამიანი. რა ხალხი არის? ხაობა, დახვევს ამდენი არის. არის, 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 ასლამდე არისო. შეიმო. რა უნდა ხო? არ ადამიანები ამბობენ რომ ხალხი არ მიუღია. არა, რომელი ამბობს? აი, ეს ყველა ადამიანი ვინ შეკრებილი. ხორბეთ, ფანასა და შეკრებილი. ადამიანები ამბობენ რომ ამდენიმე თვე არ მიუღია. არა მოქვის რა. კანცელარიასთან ქართული ოცნების ახალგაზრდული ფრთის აქცია გაიმართა. აქციის მონაწილეებმა დასაქმების სამინისტროს შექმნა გააპროტესტეს. მათი განცხადებით, ყოველად აბსურდულია დასაქმების სამინისტროს არსებობა იმ ქვეყანაში, სადაც ყოველდღე სხვადასხვა ორგანიზაციებისა თუ კონკრეტული პირების ქონებას აღადარებენ. აქციის მონაწილეებმა წარმოადგინეს ტრანსპარანტები, სადაც დაყადაღებული ელიტა ბურჯისა და ბურჯის მიერ აშენებული შენობების ნუსხაა ჩამოთვლილი. კოალიცია ქართული ოცნების ჩხოროწყუს მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი ლევან იზორია ჩხოროწყუს რაიონის სოფელ ლესიჭინეს მოსახლეობას შეხვდა. იზორიასთან შეხვედრის დაწყებისთანავე სოფლის ცენტრში შეკრებილებს ნაციონალური მოძრაობის წევრების ჯგუფი მიუახლოვდა. მათ შორის მანუჩარ მამფორია, გოდერძი სიჭინავა და თემურ ლაშხია. ისინი აგრესიულობით გამოირჩეოდნენ და იზორიას მოსასმენად მოსულ მოსახლეობასთან დაპირისპირებაში შევიდნენ. მათი გამოსარჩლება აგრეთ წოდებული სამეგრელოს მედია ორგანიზაციის ჟურნალისტმა სცადა. არ მინდა რომ მოუსმინო, არ მინდა ეს პუტინს არ მინდა რომ მოუსმინო. ეს ადამიანი შეიძლება არის კარგი ადამიანი, არ უცნო პირადად, შეიძლება კარგი ადამიანი ის, მაგრამ აღმოანებს იმას, რასაც რაც სურს პუტინს. მიუმართე რომ მოსულიყვნენ და საზოგადოებრივ წესრიგზე ეზრუნათ, სხვათაშორის ისინი კანონით არიან ვალდებულები, მაგრამ არავინ არ მოსულა და აქ ხიფათი ბრუნებოდა და დღესაც ხედავთ უკვე როგორ კამათობენ ადამიანის უსაფრთხოებისა და ჯანმრთელობისა. მაგრამ მიუხედავად ამ ექსცესებისა, ჩვენი ურა ჩაიარა ვალდებულებმა, ისინიც კი დაშოშმინდნენ, ჩასახურავენ და მეგობრობის ხელი გამოწვეს. ამიტომ აი ასე ჩასაფრებული შიშროების თანამშრომლები, რომლებიც ახლა თვალთვალები უკნიდან ეგერ და რომლებიც აი ამ თავიან დაკისრებულ მოვალეობებს არასრულებენ, სამარცხვინო მდგომარეობაში იგდებენ თავს. 26 ივლისის საღამოს 6 საათზე კოალიცია ქართული ოცნების თერჯოლის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი სომერ ნიშნიანიძის სიძე ირაკლი კიკვიძე სამართალდამცველებმა პოლიციაში ყოველგვარი ახსნა განმარტების გარეშე დაიბარეს. როგორც დაკავებული სახლობლები ამბობენ, კიკვიძე პოლიციაში გამოცხადდა, თუმცა მას შემდეგ მისი ადგილსამყოფელის დადგენას ოჯახი ვერ ახერხებს. არსებული ინფორმაციით, ირაკლი კიკვიძე ქუთაისის პოლიციის მეოთხე განყოფილებაში მიიყვანეს. პოლიციაში მისულ ადვოკატსა და ოჯახის წევრებს დაკავების მიზესსა და მის ამჟამინდელ ადგილსამყოფელზე ინფორმაციას სამართალდამცველები ამ დრომდე არ უმხელენ. დაიბარეს პოლიციაში, ვარჯიშიდან პირდაპირ წამოვიდა. ვერსად ვერ გავარკვიეთ, რისთვის, რა მოტივით, სად მიყავდათ, რატომ მიყავდათ. ყველა გეუბნება, ნუ გეშინია, ყველაფერი კარგად იქნებაო.
ჯერობით არ ვიცით სხვა არაფერი. გადაიყვანეს თბილისში. აქ არის საუბარი ირაკლი კიკვაძეზე, რომელიც არის ჩვენი მაჟორიტარობის კანდიდატის ომარ მიშნიანიძის სიძე, ქალიშვილის ქმარი. რომელიც აიყვანეს, ჰქონდა ინფორმაცია, რომ აქ იყო, ახლა გვითხრეზო თბილისში წაუყვანეთ, არაფერი არ ვიცით, რას აბრალებენ, რა ბრალდება აქვს, რატომ არის დაკავე, ფაქტიურად არის გატაცებული. რომ მოიყვანეთ პოლიციაში, მოწმე იყო თუ ბრალდებული? არ მოიყვანია. მოწმე არა, რადგან დაკავებული არა. დაბელოზეთ გეთქვით, გეთქვით. რომ მოიყვანეს უფრო. როგორც კი მივიღეთ, აი, როგორც კი მოხდეთ და დაიბარეთ. ინფორმაციას აუცილებლად სადარი ავწუთში, სადიპერგია იქნება. რა, მიმართეთ პრესა მოიწესეთ, ბატონო, ხელ კანონი გავადებულეთ ოჯახს. არ დაუმალ, არ დაუმალოს შეიძლება. პარტია თავისუფალი საქართველოს ლიდერი კახა კუკავა მოსახლეობას შეხვდა მან პარტიის წინასაარჩევნო გეგმებზე ისაუბრა და ხალხის პრობლემები მოისმინა. კუკავამ შეკრებილ მოსახლეობას ის ინიციატივა გააცნო, რომელიც თავისუფალმა საქართველომ პარტია თეთრებსა და ტრადიციონალისტთა კავშირთან ერთად შეიმუშავა და რომელიც არჩევნებში ერთიანი ოპოზიციონერი კანდიდატის წარდგენას გულისხმობს. კუკავამ ასევე ისაუბრა იმ ჯარიმებზე, რომელიც კონტროლის პალატამ კოალიცია ქართულ ოცნებას და პარტია თავისუფალ საქართველოს დააგისტრა. კონტროლის პალატის მიერ დაკისრებული ჯარიმების გადახდა ეს ნიშნავს, რომ მივიღოთ ჩვენ ხელისუფლების თამაშის წესები. ამ ჯარიმების გადახდა არ შეიძლება, ჩვენ უნდა ვაიძულოთ ხელისუფლება, თუ კი არსებობს საერთაშორისო მხარდაჭერა და საზოგადოების მხარდაჭერა, რომ თავისი ნებით გააუქმოს და შეცვალოს ეს გადაწყვეტილება. ჩვენ ვართ ერთადერთი პარტია, რომელიც არ უჭერს მხარს პროამერიკულ კურსს, რომელიც არ უჭერს მხარს ლიბერალურ ფასეულობებს და ჩვენ ვართ იმისი მომხრე, რომ მოხდეს ქვეყნის განვითარება ეროვნული და მართლმადიდებლური ფასეულობების საფუძველზე. ლეიბორისტებმა სახელმწიფოს იუსტიციის სახლისა და ესტაკადების მშენებლობაზე დასაქმებული მუშებისთვის ხელფასიანი შვებულება მოსთხოვეს. პარტიის აღმასრულებელი მდივნის პაატა ჯიბლაძის განმარტებით, სამშენებლო ობიექტებზე დასაქმებული ადამიანების უმეტესობას მაღალი ტემპერატურის ადანა უჭირს და საავადმყოფოში ყოველდღიურად რამდენიმე მათგანი გადახავთ. ჯიბლაძის თქმით, სახელმწიფო მუშებს მშენებლობის დაჩქარებული ტემპებით დასრულებას აიძულებს. რამდენიმე ადამიანი მოვიდა სხვადასხვა ობიექტებიდან მუშებისა და გთხოვეს ამ პრობლემის გაჟღერება, ვინაიდან მათი ხელმძღვანელობა იმ მოტივით, რომ სააკაშვილი და ხელისუფლება მათ აჩქარებს წინა საარჩევნოთ აი ამ ობიექტების ჩაბარებას, აი ამ გაუსაძლის პირობებში ბოდიში და მონებივით ამუშავებენ და ეს ბუნებრივია იწვევს შემდეგ მათი ავადმყოფობის მიზეზებს. ახალი მემარჯვენეები ნაციონალური მოძრაობის მიერ ამომრჩევლის გარდაგარ გამოკითხვას აპროტესტებენ. პარტიის ლიდერის ფიქრია ჩიხრაძის თქმით, კითხვაში ორი საკითხია მათთვის მიუღებელი. პირველი, სადაც 1000 ლარიანი ვაუჩერის დარიგებას თავაზობენ როგორც პარტიულ ინიციატივას. მათი თქმით, ეს არის საბიუჯეტო სახსრებით ამომრჩევლის მოსყიდვა და ამ ფაქტით სახელმწიფო აუდიტი უნდა დაინტერესდეს. მეორე საკითხი კი ამომრჩევლის აზრის გამოკითხვას ეხება, თუ რომელ პარტიას უჭერს მხარს. ამ გარდაგარ არის პირველ საინტერესოს ამ შეთავაზების ფორმით, კითხვაში, რომელიც აი ასე გამოიყურება, ის შეკითხვა, რომელიც ასე ჟღერს, რომ მომავალ პარლამენტში ვის მისცემდით ხმას, რომელ პოლიტიკურ ძალას აირჩევდით, ჩამოთვლილია მხოლოდ სამი პოლიტიკური ძალა. რა თქმა უნდა, თავად ნაციონალური მოძრაობა, ქართული ოცნება და ქრისტიან-დემოკრატიული პარტია. ამგვარი ფორმულირება სწორედ ასეთ ქვედექსს მოიცავს, რომ მომავალ პარლამენტში იქნება მხოლოდ სამი პოლიტიკური ძალა, რომ არჩევნების ბედი უკვე გადაწყვეტილია. სოციალური ინტერნაციონალის კომიტეტი საქართველოში ხელისუფლების დემოკრატიული გზით გადაცემაზე ამახვილებს ყურადღებას. საქართველოს სოციალურ-დემოკრატიული პარტიის ლიდერის გია ჟორჟოლიანის თქმით, სოციალური ინტერნაციონალის, დსთ-ს, შავი ზღვისა და კავკასიის კომიტეტებმა დეკლარაცია მიიღო, სადაც აღნიშნულია, რომ 2012 წლის საპარლამენტო არჩევნებს ქვეყნის დემოკრატიული განვითარებისთვის გადამწყვეტი მნიშვნელობა ექნება. კომიტეტის ხდომა 2364 წლის კიშინიოვში გაიმართა. ეს არჩევნები მნიშვნელოვანია 2013 წლის საპრეზიდენტო არჩევნებისათვის საფუძვლის შესამზადებლადაც, ვინაიდან მომავალ წელს მეორე და საბოლოო საპრეზიდენტო ვადა ეწურება დღეს მოქმედ პრეზიდენტს და აუცილებელია ძალაუფლების მშვიდობიანი დემოკრატიული გზით გადაცემა მოხდეს. ეს იქნება პირველი პრეცედენტი.
Socialurat dautsvel 8500 batumel ojaqs 40 lariani sasursato vaucheri gadaetseba. Khalakis byudzhetses 320000 lari dauchdeba gadazqodileba tsotakhnis im batumis sagrebulo miigo. Initsiatorebma gadazqodilebis autsileblobas sakurorto sezonze fasebis matebit daasabutes. Opozitsia amomchevlis moskvedvis tselobaze saobrobs. Sagrebulos khdomas metsriarkhis batumis byuros reportiori Natia Roqvatsesreboda romelis akhle pirdapir etershi saobrobs detalebit Natia mogesalmobit tegismit. 3 კილოგრამი ბრინჯი, 2 კილოგრამი ბიწიწიპურა, 2 ლიტრი ზეთი, ხორბლის ფქვილი 10 კილოგრამი, მაკარონი 1 შეფუთვა 5 კილოგრამი, შაქარი 5 კილოგრამი, მარილი 500 გრამი და ჩაი 100 გრამი. ეს იმ პროდუქტების ჩამონათვალია, რომელსაც ბათუმის თვითმართველობა სოციალურად დაუცველ მოსახლეობას დაურიგებს. ოპოზიციამ საკრებულოს ეს გადაწყვეტილება გაჭირვებული მოსახლეობის მოსყიდვის ფაქტად შეაფასა. Шаршан 38 миллиони вераითვისა ქალაქის ბიუჯეტმა და თუ შარშან მე კითხავს რომ შარშან არ ჭირდებოდა ამ ხალხს სასოციალო პაკეტი, ეს არის მოსახლეობის მოსყიდვა და ადმინისტრაციული რესურსის გამოყენება პირდაპირ. ჩვენ საკუთარ ქალაქში ვარ და საკუთარ სეზონის დროს მაქსიმალურად ხდება ხოლმე სასოციალო პროდუქტებზე ფასების მატება. ეს არის გარკვეული კომპენსაცია. ყველაფერი უკავშირდება საკურორტო სეზონთან დაკავშირებით ზუსტვირა რაიონში ფასების ზრდას. შეგვიძლიათ მოიპოვოთ შესაბამისი სტატისტიკაც, იგივე თუნდაც სხვა ქალაქებთან მიმართებაში, იგივე იქნება თბილისი თუ ქუთაისი, თუ შეადარებ ფასებს, მარტივად ნახავთ, რომ დაახლოებით 20-30%-იანი ფასების ზრდა არის დაფიქსირებული ქალაქ ბათუმში. გამომდინარე აქედან, ეს ფასების ზრდა სოციალურად დაუცველი მოსახლეობისათვის ყველაზე უფრო მნიშვნელოვნად აისახება. ნახევარი მილიონი ლარით გაიზარდა დღეს ქალაქ ბათუმის ბიუჯეტი. ეს ნახევარი მილიონი მოხმარდება სოციალურად დაუცველი მოსახლეობის ვაუჩერების შეძენას და ასევე ქალაქ ბათუმის გამწვანებისა და ლანდშაფტური დაგეგმარების სამსახურის ოფისის რეაბილიტაციას. გარდა ამისა, დღეს ბათუმის საკრებულომ ასევე დაამტკიცა ორი ახალი მონუმენტის შეძენისთვის თანხა, თუმცა ჯერჯერობით გაურკვეველია სადა იდგმება ბათუმში ეს ორი ახალი მონუმენტი და რა მონუმენტები დაიდგმება. ესეც არის გაურკვეველი. მხოლოდ თანხა დაამტკიცა საკრებულომ. დიდი მადლობა, მაყურებელს შევახსენე პირდაპირ ეთერში ბათუმიდან ნათია როყვა საუბრობდა. განაგზავნოთ გამოშვება საქართველოსა და უკრაინისთვის, მთავარ საგარეო საფრთხეს რუსეთი წარმოადგენს. ამის შესახებ ქართველმა და უკრაინელმა ექსპერტებმა დღეს თბილისში გამართულ პრესკონფერენციაზე საერთაშორისო კვლევის უსაფრთხოების ბარომეტრის შედეგების შეჯამებისას განაცხადეს. კვლევაში განსაკუთრებული ყურადღება ექცევა სამხედრო პოლიტიკურ ვითარებას, რუსეთიდან მომდინარე საფრთხეებს, ხოლო უკრაინასთან დაკავშირებით გარკვეულ რეგიონებში რუსული ენის სტატუსის მინიჭებასთან დაკავშირებულ და ეკონომიკურ საფრთხეებს. Она не настолько важна и не настолько Это широкое исследование, которое охватывает ეს კვლევა ეკონომიკური და სამხედრო უსაფრთხოების საკითხებს, ასევე ეკოლოგიურ და ჰუმანიტარულ სფეროებს მოიცავს. ჩვენ უკვე გვაქვს ექსპერტთა და მკვლევართა კონკრეტული შეფასებები, რომლებიც საშუალებას იძლევა განსაზღვროთ სახელმწიფოთა უსაფრთხოების დონე ამა თუ იმ სფეროში, которые позволяют судить об уровне безопасности. საქართველოსთვის ყველაზე აქტუალურია სამხედრო პოლიტიკური ტიპის საფრთხეები, ეს არის ოკუპირებული ტერიტორია, რუსეთის ფედერაციის აქტივობა, ეს გახლავთ იგივე კავკასია 2012, უკრაინასთან უფრო აქტუალური ურად რუსეთის მხრივ ეს არის ეკონომიკური მხარე, იმიტომ რომ ეკონომიკური სანქციები, რომლებიც ნაბიჯ-ნაბიჯ უწესდება უკრაინას, რაც ანუ ფაქტიურად მეორდება ნელ-ნელა ის სიტუაცია, რაც ჩვენ გავიარეთ 2006 წლიდან მოყოლებული. ცაგერის რაიონის სოფელ ზედალუხვანოს მოსახლეობა წლების განმავლობაში გაუმართავ ელექტროქსელს უჩივის პრობლემების მოგვარება საკუთარი ძალები ცდილობენ, მაგრამ ხშირად ვერ ახერხებენ. მეცხრე არხის ცაგერის ბიუროს სოფელ სტუმრობდა და დეტალებზე რეპორტაჟში გიამბობთ. ცაგერის რაიონის სოფელ ზედალუხვანოს მოსახლეობა ინდივიდუალურ გამრიცხველიანებას ითხოვს. სოფელში ერთი საერთო მრიცხველი დგას, რის გამოც მათ მოხმარებულ ელექტროენერგიაზე დამატებით 25-30 კილოვატის საფასურის გადახდა უწევთ. მიზეზად გადახარჯვა სახელდება. ამიტომ ხშირად მთელს სოფელს ელექტროენერგია არ მიეწოდება. მთელი სოფლის სახელით ვითხოვთ, რომ გვექნეს ჩვენი სოჩიკები. რომ არ ვიყოთ ერთ სოჩიკზე დამოკიდებული, იმიტომ რომ გადასახადი ბევრი მოდის და გაჭირებულად ძლის ვიხდით. მე დავწე 25 კილოვატი. მოვიდა რიცხვეზე შემოწმებელი და დაემატა იმას კიდე 25. საიდან? სოფელში გამომართავია ელექტროქსელი. სიძველისგან დაზიანებული სადენები და ბოძები უამინდობისას მწყობრიდან გამოდის. მისი აღდგენა კი მოსახლეობას საკუთარი ძალებით უწევს. სამთარში დაზიანებები არს, არავინ არ მოსულა და არავის არ გაუკეთებია. ჩვენი თვითონ სოფლის ახალგაზრდობა აკეთებს თვითონ.
Energopro Georgia საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის სპეციალისტის თეონა გეგუშაძის განცხადებით, სოფელში დამატებითი კილოვატების გადასახადი მოსახლეობაზე კომპანიაში არსებული წესის სრული დაცვით ნაწილდება. ცაგერეს რაიონის სოფელ ლუხვანში ელექტროენერგიის აღრიცხვა ამჟამად კომუნალური მრიცხველით ხორციელდება. აღრიცხვა და შემდეგ თანხის განაწილება ხდება არსებული წესების სრული დაცვით. Energopro Georgia სოფლის ინდივიდუალურ გამრიცხველიანებასა და ელექტროქსელის მოწესრიგებასაც მხოლოდ 2013 წლისთვის გეგმავს. ხულოს დრამატულ თეატრში პრემიერა გაიმართა სპექტაკლ „ფიროსმანის“ რეჟისორი და ავტორი ელენე მაცხონაშვილია. ერთმოქმედებიანი დრამა სიყვარულის ისტორიას ასახავს. სპექტაკლ „ფიროსმანი“ ხულოში თეატრალური სეზონი დაიხურა. ყოფილი ვარ იმდენად რამდენადაც მობილიზებული ვიყო როგორც შემოქმედებითი ისე ტექნიკური პერსონალი და დიდი მადლობა თეატრს, დიდი მადლობა ხულოს რაიონს საოცრად სტუმართ მოყარე და გულითადი დახვედრა მომწყას. თეატრი შენობა ხო არ არის, თეატრია სპექტაკლი და დღეს ჩვენ ვიხილეთ სპექტაკლი, შესანიშნავი სპექტაკლი, რომელმაც სიხარული მომანიჭა. Randomly წელი ამ სპექტაკლია ესე სიტბო და ესეთი სიყვარული არ ნიგწნია. როცა ფიროსმანს თამაში პასუხისმგებლობა ძალიან მეტი გაქვს. თვითონ მაყურებელმა როგორ მიიღო ამაში პირველი რომ მიიღო თუ არა. და მე იმედი მაქვს რომ მაყურებელმა მიიღო. ახალი სამზე ბრუნდება პირდაპირ ეთერში. შეერთებული შტატები შიშობს, რომ სირიის სამთავრობო ჯარი ალეპოში სასაკლაოს ამზადებს. სახელმწიფო დეპარტამენტი მიიჩნევს, რომ ალეპოსთან ტანკების, საბრძოლო ავიაციისა და ვერტფრენების მობილიზაცია მსხვილმასშტაბიანი სამხედრო ოპერაციის დასაწყისია. ათასობით მცხოვრებმა ქალაქი მასშტაბური შეტაკების შიშით უკვე დატოვა. სირიელი ამბოხებულები ტანკების მოლოდინში პოზიციებს ამაგრებენ და იარაღსა და მედიკამენტებს იმარაგებენ. 2 მილიონიანი ქალაქი ალეპო სირიის სავაჭრო დედაქალაქად ითვლება. ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტის წარმომადგენლის ვიქტორია ნულანდის განცხადებით, კონფლიქტი სირიაში ახალ სტადიაში შევიდა. ალეპოში განხორციელდა საჰაერო იერიშები, ასადის საბრძოლო თვითმფრინავებმა დაბომბეს ქალაქი. გვაქვს უტყუარი მონაცემები სატანკო კოლონის მიერ ქალაქზე თავდასხმის გეგმის შესახებაც. ამასთან ნულანდმა დაამატა, რომ ვაშინგტონის სამხედრო გზით არ ჩაერევა სირიის კონფლიქტში. კაიროს გენერალური მდივნის მოადგილე სერვე ლაცოუსის განცხადებით სირიასთან დაკავშირებით სათადარიგო გეგმა არ არსებობს. დამასკოში გამართულ ბრიფინგზე ლაცოუსმა აღნიშნა, რომ კრიზისის დაძლევა თავად სირიელებზეა დამოკიდებული. ძალის ხმევას არ დავიშურებთ, რომ მოვძებნოთ გამოსავალი შექმნილი ვითარებიდან. საჭიროა პოლიტიკური გადაწყვეტილება. სააგენტო ფრანს პრესის სირიის სპეცსამსახურის თანამშრომელზე დაყრდნობით იტყობინება, რომ ალეპოს მისადგომებთან მასირებული კონტრშეტევისთვის ასადის სპეციალური დანიშნულების ძალების გადასროლა გრძელდება. ოპერაციის დაწყებას დღე-დღეზე ელოდებიან. ამ ეტაპზე ამბოხებულები ალეპოს გარეუბნებს თითქმის მთლიანად აკონტროლებენ, თუმცა ქალაქის ნახევარი კვლავ სამთავრობო ჯარების ხელშია. ბაშარ ასადის საწინააღმდეგო აქცია პარიზში. დემონსტრანტები საერთაშორისო საზოგადოებას სირიაში სისხლის ზღვის შეჩერებისკენ მოუწოდებენ. ისინი ირანისა და რუსეთის მიერ ასადის რეჟიმის იარაღით მომარაგების წინააღმდეგ გამოდიან. მშვიდობიანი მოსახლეობის აგრესიისგან დასაცავად კი ჰუმანიტარული დერეფნის შექმნას მოითხოვენ. აქციის მონაწილეებმა ეიფელის კოშკზე სირიის გიგანტური დროშა გამოფინეს, რომელზეც სიმბოლურად სისხლის ლაქა იყო გამოსახული. ამ დემონსტრაციის მიზანია დაგმო სირიის მოსახლეობის წინაშე ასადის რეჟიმის მიერ ჩადენილი დანაშაული. უკვე 16 თვეა ასადი მშვიდობიან მოქალაქეებს ხოცავს და ამას არავინ იმჩნევს. აქ იმისთვის ვართ, რომ სირიის რევოლუციისა და მოსახლეობის მიმართ მხარდაჭერა გამოვხატოთ. ვადამდელი არჩევნების გამო კი მონტენეგროს პარლამენტი მთლიანის შემადგენლობით დაითხოვეს. მართველმა კოალიციამ ქვეყნის ევროკავშირში გაწევრიანების მოლაპარაკებაზე მოსახლეობის ახალი მანდატის მიღება მიიჩნია საჭირო. არჩევნები სავარაუდოდ ოქტომბრის ბოლოს გაიმართება. მართველი კოალიციის მთავარი პოლიტიკური ძალა სოციალისტების დემოკრატიული პარტია ხელახალ გამარჯვებაში დარწმუნებულია. გამარჯვებაში ეჭვია რეპარება ქვეყნის პრემიერ-მინისტრ ლუკშიჩაც. იუგოსლავიის ყოფილმა რესპუბლიკამ მონტენეგრომ დამოუკიდებლობა 2006 წელს მოიპოვა და ერთი თვის წინ დაიწყო მოლაპარაკებები ევროკავშირში ში გასაწევრიანებლად. მომდევნო 4 წლის მთავარი ამოცანა ევროკავშირთან მოლაპარაკების გაგრძელება. ყველა მოთხოვნა შეძლების დაგვარად უნდა დავაკმაყოფილოთ. ამასთან ნატოში გასაწევრიანებლადაც უნდა შევქმნათ პირობები. აუცილებელია დინჯი, მაგრამ სტაბილური ეკონომიკური განვითარება. ეს ახალი მთავრობის პრიორიტეტებია.
Мексикис президент Масарте Шоришотана мегубробас глобалури финансури кризисис дасацлебат гаактивуребискен моуцода. Филиппо Калдерунма ис канцхадеба Латинури Америкис копили президентебис шекребазе гаагета. Миси азрит кваегнеба инфраструктурул проектебши инвестиребас да мцване экономикис канвитаребас унда даутмон сагангебо қурадгеба. Форум цнобили мексикали миллиардели Карлос Слими испанетис копили премьери Филиппо Гонсалеси, Уругвайс копили лидери Хулио Мариас Сангвиати есребоднен. Hablaremos de las reformas. Ჩვენ რეფორმებზეც ვისაუბრეთ. ამერიკის შეერთებულ შტატებში რეფორმები საჭიროა. ვისაუბრეთ ფინანსურ სისტემებზე, საბაზრო კაპიტალსა და მის გავლენაზე. ყურადღება გამოახვილეთ სახელმწიფოებში მიმდინარე მნიშვნელოვან საქმეებზეც. შეერთებული შტატების ჩრდილო-აღმოსავლეთ ნაწილს ტორნადო დაატყდა თავში. ტორმა პენსილვანიას, ოჰაიოს, ნიუ-იორკის, ოკლაჰომასა და კენტუკის შტატებს გადაუვარა. ძლიერმა ქარმა ხეები ძირფესვიანად მოგლიჯა და სახლებს სახურავები ახადა. დაზიანდა ელექტროგადამცემი ხაზები, 300,000-ზე მეტი ოჯახი ამდრომდე ელექტროენერგიის გარეშე რჩება. ამიტომის გამო აეროპორტებში ასობით რეისი გადაიდო. შეფერხებით მუშაობს ჩიკაგოს, ნიუ-იორკისა და ბოსტონის აეროპორტები. დაშავებულთა შესახებ ინფორმაცია არ ვრცელდება. სტიქიის ზონაში სამშველო სამუშაოები მიმდინარეობს. გადაუღებელი წვიმა გრძელდება ჩინეთში, მიმდინარეობს მოსახლეობის ევაკუაცია. ჩრდილო ჩინეთში წყალდიდობამ 3 მილიონ ადამიანზე მეტი დააზარალა. დათბორილია სასოფლო სამეურნეო დანიშნულების 180,000 ჰექტარი ნაკვეთი, ხოლო 29,000-მდე სახლი მთლიანად განადგურებულია. მაშველებმა 225,000 ადამიანის ევაკუაცია შეძლეს. სამხრეთ ჩინეთის შიშანის ოლქში წყლის დონემ 3 მეტრს მიაღწია. მთავრობამ დაზარალებული მოსახლეობის დასახმარებლად ბიუჯეტიდან 10 მილიონი დოლარი გამოყო. ვენესუელის ექსცენტრიული პრეზიდენტი წინასაარჩევნო კამპანიაში აქტიურად ჩაებაუგო. ჩავესმა კარაკასში მიტინგზე ამომრჩევლებს ოქტომბრის საპრეზიდენტო არჩევნებში მხარდაჭერისკენ მოუწოდა. სიტყვით გამოსვლისას ჩავესმა თავის ჯანმრთელობაზეც ისაუბრა და კიბოსგან განკურნებას სასწაული უწოდა. ბოლო ერთი წლის განმავლობაში ვენესუელას პრეზიდენტმა სამი ოპერაცია გადაიტანა. გამოჯანმრთელების დემონსტრირება პრეზიდენტობის კანდიდატმა ცეკვითა და სიმღერით სცადა. ამომრჩევლებს კი გულის მოსაგებად სენტიმენტალური სიტყვებით მიმართა. ხალხის სიყვარულით გულაჩუყებული ვარ, ღმერთს ვთხოვ მომცეს ძალა და ჯანმრთელობა იმისათვის, რომ ემსახურო ხალხს, რომელიც ჩემს სიცოცხლეზე უფრო მეტად მიყვარს. ლონდონი ოლიმპიური თამაშებისთვის სრულ მზადყოფნაშია. ქალაქის მერის განცხადებით ლონდონი ისევე მოემზადა როგორც სხვა ქალაქები ოლიმპიური თამაშების ისტორიაში და ამით ძალიან ამაყობს. რაც შეეხება ტრანსპორტის მუშაკთა სავარაუდო გაფიცვას, მერის თქმით ეს არ მოხდება. ბორის ჯონსონი დარწმუნებულია, რომ ოლიმპიადა უსაფრთხოდ ჩაივლის. გაერთიანებულმა სამეფომ ოლიმპიადისთვის 9 მილიარდი ფუნტი დახარჯა. მერი იმედოვნებს, რომ ოლიმპიადა არამარტო ეკონომიკურ ზრდას შეუწყობს ხელს, არამედ ახალგაზრდობასაც შეუწყობს ხელს ცხოვრებაში წარმატებას მიაღწიონ. Whereas ready as any city has ever been in the history of the ჩვენ არ ქონდა პეკინის მსგავსად თავდაცვის ბიუჯეტიდან ფერვერკებისთვის თანხის დახარჯვის შესაძლებლობა. ამას ჩვენ ჩვენებურად გავაკეთებთ. ხალხი თავს უსაფრთხოდ გრძნობს. ჯარი და უსაფრთხოების სამსახურები კარგად მუშაობენ. ჩვენ აღმოსავლეთ ლონდონში ინვესტიციები განვახორციელეთ და სამომავლოდაც დიდი გეგმები გვაქვს. ლონდონის ოლიმპიადა კარგ ინვესტიციებს მოუტანს. მორიგი გამოშვები ზუსტად 6 საათზე უბრუნდებით პირდაპირ ეთერში დაგვაკეთებთ.